მაგარი მასხარა არის. აი დედაჩ. და გადაუვარდა. წავიქეცი. დაუვარდა. მაპა, გიორგი, ტაქსი გაგიკეთებ მაგთიც, ამოგიღებ პირიდან გაგეყრებ დედაში ყურებში და მერე შუტელში ჩავუდოთ მაგ თითებს, შენ მეძავი შვილო. არ შემჭამა ამ თითებით, რას მე არაფერი კაი. არ დაუბრუნოთ. ეს საწავიდა ეს. არ ვიცი, არ სად გადავარდა? არ გასიკო. ეხლა ფუჩურიო მუტელიო დაიწყე, ვერ ვეძებდიო და სად დაიმალე ერთი გამაგებინე. იანეთი მოგვიანე მახურია, შენი საქმის ჩაჯმულია. ნიკა გასოგი და რა ხდება? გასოგი. რა ხდება? გასოკო. გასოგდი შენ. აი მე გავსუქდი ხო დოდი, სულ ყლეზე ვზივარ. როდის ჩამოვალ კლიდან? ყვავილზე ყვავილია ესე დასაჯდომი, ეს გამოიწერა გვირილა არის და გვირილას ყლე მაქვს გამოწევილი. 34 გახდი ხო? 34 წლის ვარ კი, დამელოდე დაგეწევი შენ ნაბოზარო. შენ დაბოზრა არა. 34 მიიგდე თორე პირში მოგცემ პირდაპირ, კი არა გაშორებ. აი, ფუი შენი პირდაპირ. აფუთხეთათია, ეხლა პირში მივცე. ფუშ დამპალო, შე დამპალო ა. შე დამპალო შე. ამას ვეძებ ამას ხარი, რა გინდა ქალბატონო შეგვეშვი. აუ ქალბატონო, რა გინდა, რა ქმარს ეძებ აქანე, ყველა რა უცხო და ვიცი მე და მოუთმე. მე ლესბიანკა ვარ, არ მინდა. მე ტრანსგენდერი ვარ, ტრანსუხა. მეც. ახლა ხანს ნორმალური ვარ. ახლა დოდიც ხანს ტრანსია. ჩვენი მეგობარი. ნიკუშკა, ეს რა მაინტერესებს, ტრანსი ბანანი უნდა კონდეს? ტრანს რა უნდა კონდეს? ბანანი უნდა კონდეს თუ უნდა მოშრეს? რაც უნდა ის კონდეს. რაც უნდა ის კონდეს, შენ რა გინდა, რაში გიშლის? რა ეძახიან ტრანსგენდერი? იმიტომ რომ ტრანსგენდერი ქალია. უნდა მოშრეს ბანანი მაშინ. რატო? რო გახდა ქალი. შენ კითხავს ახლა ბანანი მოიჭრასო ის ვაშლი მიიბნიოსეთ. არ მაგათად ახლა გასო რა კეთებ ზუზვები, ჰა? და ბანანი აქვს. ეს გაცი არ არის ტრანსგენდერი. გაჩერდა მოგაკუებ. არა. ბოლომდე უნდა აგზერო საქმე. ბანანი უნდა მოჭრეს, ზუზვი უნდა ადიდეს, ფერში უნდა იღებს, ტრაგზე უნდა ხო, და მერე გახდა ტრანსგენდერი. რა იქნება ამ შორამას? რა მოხდა? ნიკა გენდერია. გადავარდა. გაჩერდი აღარ იქნა მაგ. მეტი კონკრეტიკა ვერ ნიკა გენდერი ტრანსი რაო? გული გულში შენ ალაოდ ხო არა ხარ ვიღაცა ხარ? რა გენდერი გული რა გენდერი ტრანსი? ვაფშე. აუ მაგარი გაქცეული აქ ხალხს. რანაირად არის გეი ხალხო, ნუ გადამრიეთ. გეი და სლეი ვარ მე. ვინ არის ეს გეი? ცუდად არ მithქვიანი. შენზე იძახიან გეიაო. შენზე და ნიკაზე იძახიან გეიო. რანაირად ხართ გეები? რა შეყვარებული მყავს რა გეი? გაგიმარჯვებს. არა ვერ გავიგე შენი ნათქვამი ვერ. მე გეი ვარ. რა ვიცი, ჩემი ორიენტაცია გეია. რა გავაკეთო ეხლა? არ მე არა სახელია გეი, სახელი ქვია გეი, თორე რანაირად არის გეი? სახელი ქვია გეი. ნიკუშკა, ანუ სერია, ანუ ეს რა მაინტერესებს? ახლა პასპორტის სერია მე რომ მელ, ანუ გაცია, თათია სერია მან პასპორტზე ფიმელ, ანუ ქალია. შენ რა სერია მან გეი პასპორტში? არა. რა გეი მიწერია შენ ავად ხო არა ხარ? ანუ ახლა თათია რა სერია შენ პასპორტი? Female, yes? Yes. ხო. მე Female კი არა, რა ქვია რა, მამრობითი. Male. Male? მე სერ male. შენ რა სერია ნიკუშკა? Masculine. არის შესვალი პასპორტი. მამაკაცი. მამაკაცი მიწერია, ავად ხო არა ხარ შენ? რატო? რატო და ყლემაბია შენ სიგრძე და მიტო შენ ნაბოზა. მე რატო კვერი შენა ხარ, ტრანსგენდერი ქალი კი არა ვარ, შენ კარგ მოტყნურო სქესი შევიცვალო. ამა შიგა. მაგარი ჩაკიდული აქვს ჩემი კარგი. ანუ ნიკუშკა, შენ ახლა ტრანსგენდერი. ჰა? ანუ ახლა გეი ხო ხარ? გეი ხო ხარ, რას ნიშნავს გეი ვარ? გეი ხარ, ხო? აა. და ტრანსგენდერი არ გინდა რომ გახდეს? ტრანსგენდერი რო გახდეს შენ მომტყნავ? არა, ზოგადად, ანუ ახლა ფული რო გაქვს, ზუზუ გქეთებს? მე? ხო. არა ვარ ტრანსგენდერი, ქალად არ ვგრძნობ თავს შინაგანად და რაფერი გევიკეთო ზუზუ. ანუ ტრანსგენდერი სხვა გრძნობა აქვს და გეის სხვა გრძნობა აქვს? გეი კაცია ისე ჩვეულებრივი. გეი კაცი. ანუ შენ ხა გასიხარ? კაცობა რა არის შენთვის? თვითონ გავიცე. კაცობა რა არის შენთვის? ქალის მოტყნა მუტელში? აი ისე ნახვი რა დაყლევებული ხარ, არ შემიძლია. მომესმენ ნიკუშკა. რაზე უნდა მოგისმენ არა ყლეობებს მეკითხები, არა მიშალო ნერვები ახლა მშუაღამეზე. არა, მე რა გაგინებს. მოიცადე, მე ნახე ვიდეოები რო კაბას. ნიკუშკა. მერე რა რო კაბა მაცვია, შენ კაბა არ გინახია ირლანდიელებსაც, ისლანდი თუ ირლანდიელებსაც აცვიათ, შოტლანდიელებსაც აცვიათ კაბა, მერე რა ხდება? მაღალი ჩესტები, მაღალი ხსა. თქვენთან არ იცმევენ კაბებს არაბები, რა ფართხუნა კაბები რო გაცვიათ კაცებს. მე რა ვიცი, კოჭებამდე კაბები ხო აცვიათ. ხსასმელი რო აცვიათ გოგოსი? ვის? მაღალი ფეხსაცმელი გოგოსი რო აცვია. მერე რა ხდება მაღალი ფეხსაცმელი რომ აცვია? მაგი განსაზღვრავს რომ ქალი ვარ. დათო თბილისი, შენ მოგიტყან დედის მუტელი თბილისში. მაშინ მოდი, უფრო სწორად გითხრა, რო გაიგებს მე რა მინდა გითხრა. ანუ შენ ეხლა თუ ოფლობა გაქვს, მაგალითად ფული ბევრი. და შეგიძლია აკეთებს ვიზუები და გოგოს ქალი საფრანგეთში ფული არ გჭირდება. ოე, ქლიბო მისმინე, საფრანგეთში ფული არ გჭირდება ძუძუები რო გაიკეთო. ანუ თუ გააკეთებს მე მოხსოვს თუ არ გიყვარს? ანუ იდიოტია, ანუ საფრანგეთში აფინანსებენ მაგ ოპერაციებს, ქლიბო. ქლიბო შენ ხარ? ქლიბი ხარ, აბა რა ხარ? ლუბო. შლის გასახეხო. ნიკა? მოგიტყან დირკა, რა გინდა? მომენათრე. ჩემო. აგერ დირკაში მიგბინე. ჩემო სიხარულია. ჩემო სიხარული. ალე შიგლიკ. ჩემო სიხარული. ვინ აბრაზებს ნიკუშ? ვაიმე, იცი წეღან ლომი დამირტყეს დოდი. მართლა? კი. ვინ? ვაინგრად უწერია, ამერიკაში ცხოვრობს. ყველა შენაირი ღარიბი კი არაა. და ლომი ეს რომელიც იყავი შესული? ამით. და რა? იმაზე ვერ გამომაქ, ხო იცი 333 ევრო გათიშულია. გაგიჟდი ხო? გავგიჟდი? ლომი რომ მოვიდა, აა ლომი. ხო გამოვყლებდი. შენ თორ არის ის გასი იქ გრაფიკში მიეცი. აუ იმენა დამაჯვეს, ერთი იქიდან აფურთხებს, მეორე აქედან აფურთხებს. ლითო. ანქარა გაიგე გეგახენ შეკაიგე. ენი გედასეცი. შენ მოგიტყან გამზდელი დედა მოვტყან, შენი დედაც მოვტყან, შენი მამაც მოვტყან და მიგაჯვი მაგ სახეზე მეძავი შვილო. ვერაფერს ვერ დავამატებ. ნუ იმალები შენ. ავანტყოფ. ახ მუტელო წვირიანო თოუბა ალელო თვიურიანო. ო მუტელმა თქვა ვიტი ვიტი ფული მქონდეს ყლეს ვიყიდი მთელი ზამთარ ვიტყნავურე და მელევა სხვას ვიყიდი. ოპა! კარგია ზა. მე მომწონს. რა მოხსნა? აი მე თვით რა კაი. მე ვერ გავიგე ვერაფერი, მაგრამ გავიგე რაღაცა. ანუ ნახე რა ხდება. ანუ მუთელი ფული აქვს და იყიდა ყლე, ხო? მთელი ზამთარი იტყნაურა, მერე დაელია და სხვა იყიდა. ხო. გახუნდა. ეს გინდა მიდი მასწავლე ლექსი ლექსი ლექსმეტიო. დოდი არც მომიტყნავს შენს მეტი. დოდი რა კაი ლექსია. რამ დაგაყლევა? ყლე დედა შენი და მამა შენია ამ ძღნერებული შვილო. ნამდვილად. მატარებელი მიქრო და კომენტარები ხალხი იქიდან ვამწყობ ხალხი და ა მასწავლე გოგო დროზე ლექსი. ვინმე? ბიჭო რა ფორმით დადიხარ ვაიმე თათია მომაშორე. მოშე და კამერა რა ფორმით. ჩემი გამოგზავნილია რა ეგ ბოლოში. პატარა აბა ვისი გამოშენი გამოგზავნილი. შენ არ გამოაცილე. პატარა ნიკუშკა როგორ ხარ? ხალხო ამან გამოაცილა ნიკი ამან გამოაცილა აეროპორტში მიიყვანა ჩასვა გამოაცილა და ჩემი გამოგზავნილი არ არისო. საყვარელო. გამავიწყდა გო რა იყო? შენი გამოგზავნილი უკან წაიყვანე. ტაში ტაში ტაშალაო გოგომ ფეხი გაშალაო გამოუშვა ბარკალი კუტიმ დაიწყო კუტიმ კი არა კუტამდე იწყო განგალი თუიშე. დოდი მიდის იანეთს კუტას მიაქიანენს. შენზეა დოდი ლექსი. რაღაცა დევიკარგე გო. კუტუს მიაქანავებს. გო აქანე რატო არ გყავარ გამოწერილი? ავად. მე მეუნები? არა, მის ვეუნები. მი დამაჭირე ხელი გამომიწერე ქალო. შენ ხო ცალკე დამტანჯე კიდე. არა ეს დოდი მიდის იანეთს კუტუს მიაქანავებს. ჰა არ შემაგინო ნიკუშ არა კაცო რატო უნდა შეგეკინო ეს. შიშულელი არ დაწერო რა მე კაცი. მომიკვდეს თავი გო. რო კითხო გიყვარვარ და გიждები ჩემზე და გამოწერილი არ ყოლივარ აგე. სალამი ნიკა. სალამი ნიკა. ნიკას გარდა აქანე სხვას ვერ ხედავ? მე რა ვიცი ერთი გამოგზავნილი და ისწავლე. არცვავი ყველაფერი არა მე და სადმე მკითხო ნუ გიტყობდე. არა. აი ბლუკა ენა ამას. გრინჩი ვარ ახალციხიდანო, კაი ხარ ჩემო. ჩავიკითხე და ეცადეთ. კარგი ხო? აჰა, всё. რა უხერხულია ხალხო. არა. არა, იმას მეფიცები რა ქვია იმას, სიყვარულს, დობას, მეგობრობას, მისე მაქვს საუბარი და აქ გამოწერილი არ ყორივარ. ოი, ტყუილებს რამოკლებ. ბლუკა ენა გაჭირვებულს ქართულად ცდილობს წაეკითხოს. ჩავიგდოთ ენა ერთი წუთი. ეცადე მე ვკითხულობ. ყველას მე რა ყველას მო მე კარგ მოთხოვნო 16 წელია საქართველოში ცხოვრობ. 33 ამანი რაფერ ვერ ისწავლე. თუი შენ მართლა მოგიტყან კარგი სტრაკი ნუ. ბუზი fuck you ბუზი. შევეცი ამ შლუხას პირში 16 წელი მან ცხოვრობ. 16 წლის განმავლობაში 33 ამბანი როგორ ვერ ისწავლე შეავანტყოფო ქართულში როგორც ლაპარაკობ ისე წერ და ისე კითხულობ. ნაბოსარო. თათია სწორად წავიკითხე ყველა კი. ნიკა ლექსი გასწავლე წაიკითხე სად არის საყვარელო შენი ლექსი. მუტელმა თქვა პირი მტკივა. და პირში და გაჩომა ინა თქვაო. მუტელმა თქვაო პირი მტკივა მეო ტიტვირები და მე არა ნუღან მღლიტა ყლეო ეს ნიკა ლექსი გესწავლი. ნიკა პატარა სიკეთის გაკეთებას ვაპირებ და ცოტა დახმარება მჭირდება. აბა ერთი გისმენ ჩემო კარგო, რა სიკეთეზეა საუბარი? ნათია ბოლოში რა სერია? გიждდებით თქვენ საქმეს. მაი თქვენ ყლეკუდებო თქვენ, ყლეკუდად დაჟინი. ბოლო რა სერია ბოლო? დადა. ნიკა ლექსი გასწავლი და ბოლოში ელინა რა სერია? ბოლოში წაიკითხე. პირველი აცვი არ ვიცი რა არის. წ. წა უნდება. წაიკითხე. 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 წ არის ეგ, წ არის ეგ. წ. წაკუზა ეგ. წერო, წვრილი. წვრილი, წაკუზვა. წვრილი. წაკუზვა უთხარი და всё ეგ არის всё მაგისია. რა სიკეთეზეა ლაპარაკი თქვი გო ჟუშ სასტრელ ბლიად რაო? ბლია. ლიად აქ და შენი სახელია თუ რა ფერაა საქმე? ბლიად. წეროს ნისკარტი. დოდი სკინდიანი რძე თუ დაგილევია. წ. ნიკი დღეში ხო? მე ძალიან დამცხარა რაც. ვერა ვარ. წავედი დავწექი. რა ქენი ახლა იქ? მიასამშობათი არა? საერთოდ არ მომიგიდია ხელი. რაზე? რა თქვი დოდი? ბრუჭელზე. რატო? არ სხვა მოგავრე. რას კითხულობ? რას? მითხარი, შეავარტყობ. ის ვერ ჩაყოფ მაგრამ აღარ დავიძინე. და პლანირებს რომ იგარეცხა მოყრი. ხო? რუს მეს ნისკარტი. ნის მთელი ღამე ლოგიში არ უნდა იწრიალო ეხლა. ოხ და არ გეძინება და მიტო. მოხდა ხო? კაი, არის დაბლა. არა, მაგაზე არ ვამბობ. იმეცადინე მაინც ბიჭო. მე თავი მაგას. ხო, მაგას. ნახე რელელა ვისწავლი ჩიქჩიქი არის ვარ. მაგარი ხარ შენ ტრაქში, მაგარი ხარ, მაგარი ბიჭი ხარ. ნიკა შოფერში, ნიკა ბუზია. ტრაქში. ნიკა შოფერში. ვისწავლი ყველა. ნახო. ნახე ეს გურები რამდენი სულ. ქალერ ძალიან კარგ ბიჭუნას აქვს დაბადების დღე ძალიან გაჭირვება ოჯახის ცხოვრება და რა თქმა უნდა მშობლებს არ აქვს საშუალება რომ ელემენტარული ტორტი უყიდონ. მიულოცე ჩვენგან დიდი სიყვარულით. ნიკო თავი გითხრა შინაერად. რა თქვი? მინდა თავი გითხრა ჩიქარა შინაერად. წაიკითხავ დოდუნა, მიდი. ძელი რატო გამოსვი მიკროფონი? ნიკო შეკავ რაღაც რეპარ ბიზნესში. აა უიმე დედაია მიკროფონი გამორთული მქონია. ნიკა სადრაგიში. ანუ მე არ ვაკეთებ. ხალხო თავი დამანებეთ. არ ვაკეთებ. მიულოცე ჩვენგან ძალიან დიდი სიყვარულით ნიკასგანაც, თათიასგანაც და დოდისგანაც. უსურვე ჯანმრთელობა, ბედნიერება, გახარება, სიხარული, სიყვარული, სუტაში ეს რა შემოიღეთ ხალხო, ეს მათხოვრობა TikTok-ზე რა უბედურება, მე რატო გინდა რომ გამრო თავი დამანებეთ, კო? რა სერია? თათია რა სერია? ვიღაცას დაბადების დღე აქვს და ტორტი უყიდეთო და გამოგვიგზავნეთო. საცხოვრო. ნახე, მეც მაგ დაბადების დღე ნიკასაც, შენს, ყველას ადამიანებს. მოდი, საცხოვრო, მე გზავნის ტორტი, მე საცხოვრო მითხარი. აა, დაჟე ტორტი არაო. აბა რა უნდა? დაბლოკე. ამ შენ ენა ჩაიგდე, შენ არ უნდა არ გეკითხება, როცა საჭიროა მე შენ გეუბნები. არა, სათამაშო ერთი წუთი. მას ტორტი და პატარა სათამაშო მანქანა უნდა, თუ ვინმეს გაქვთ სათამაშოები, ნიკას სათამაშო მანქანები რაღაც. ფულს არ ითხოვს, არა, სათამაშო მანქანა. არ ბავშვია? რამდენი წლის არის? გოგო, რამდენი წლის არის? 8 წლის ბიჭუნა, ოკეი. და სად ცხოვრობს? სად ცხოვრობს, სად? შენ ხარ თუთი ყუში. დახლოს ჩემთან მე ვიყიდე. სად ცხოვრობს ქალო დემეტანჯა? უდეშიო რო კი ვიხარ აა. სოფელ უდეში. უდეს სად არის გო? რავი მე მოუსმენს. არის ის სად მე უნდა გავიგე? ამ ცხოვრების სად არის ეს უდე? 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 საქართველოში არ არის. აი მე უდე მოდი შემიდე. აი სად არის? ადიგენის სოფელია, ვაიმე დედაია. სად? სად არის მაგი არის სამცხე ახალციხისკენ. ანუ ბათუმისკენ? ახალციხეში, ხო. არ ვიცი, მე სწორად გამიგეთ, მაგრამ ესეთი კომენტარები ზოგადად და ესეთი ამბები, სთორები ცოტა გაურკვევლობაში მტოვებს. არ ვარ ბოროტი ადამიანი, მაგრამ ძალიან ძნელია ესეთი რაღაცების გარკვევა, დაზუსტება, იმიტომ რომ მე შენ თუ ეხა ჩემი რესურსი შენზე დავხარჯე და შენ მე მატყუებ, სხვა ვისაც ნამდვილად სჭირდება დახმარება, იმას ვერ დავეხმარები. ამიტომ ძალიან რთული. იცი რა არის, სოფი, რა მინდა გითხრა, ანუ შენ რატო არ ეხმარები? ან რატო გინდა რომ შენ დაგიჯეროთ? წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები, ქალო, კაი გამოგივა, ყველაფერი. გაიპარა, ნახე, დოდი დაბრუნდი უკან, დოდი გამოეთხრე და დაბრუნდი უკან. სად ყოფილა ეს გოგო, სად? დამაცადა ერთი წუთი. ერთი წუთი. ციხეში კი არა, უდეში, აუ ეს ვაფშე წაღებული. შენ მეუბნები ციხეშიო. ანუ შენ იქეთ ხარ დასახმარებელი და სხვაზე ამბობ, რომ სხვას დაეხმარეთ, რაღაც რა უცნაური. არა, არ შევწუხდით. ანუ ეს გოგო გულები რო სერია ამ გოგოს? დოდი ჩაიგდო ენა. ხო იცი, ერთხელ ბათუმში ცხოვრობდა ვიღაცა. ბათუმში მცხოვრები იყო. 70 ევრო გადავურიცხე. ბავშვი იყო. ჩვენს ესე გვასწავლეს ჩემო კარგო და ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი ძალიან მწირი რაღაცებით დავეხმაროთ ადამიანებს და შენც თუ სურვილი გექნება, შენც შეგიძლია რაღაცა პატარა საჩუქრით გაახარო ის ბავშვი, თუ მოინდომებ, რა თქმა უნდა. ხო, მაგის საშუალება გექნება, ახლა ქლა ამოწყვეტილია ვერ იქნები. ხო და იმას გეუბნები, რომ ისა რა ქვია იმას. ამ ბავშვის გადავურიცხე ეს 70 ევრო, მამამისმა წავიდა ქალო ლუდი დალი. მართლა? ვაგინე მერე დედის მუტელი. მე ეს ზმაო. ასევე წარმატებები. გასილარი და ჩართელავი გულავდა მეგობრებთან ლუდის ვავდა. და მე ჩერდება სახლის კირავ და რაღაცა. და დედამოვტო. ყველა მერაფერ მატყუებს ხო. გეფიცები ერთი იყო კიდე კაცების ჯგუფი გამომაგდეს იქედან. კაცების ჯგუფი იყო. ნუ ეხლა რასაც მომყვები ეს არის საზიზღრობა, აი ამ აზრზენობა. თავისი ძმაკაცის ორი თვის გარდაცვლილი შვილის ფოტო დადო ტიპმა. ისა აქვსო რა, სისხლის ის რო არის, ლეიკემია ხო სისხლის კიბო? ესა აქვსო, ხო? ანუ სანამ ეს ჩვენ გავიგეთ, მერე ვიღაცა ტიპი შემოვიდა და ამბობს, რომ ესო ჩემი მეგობრის შვილიაო, რომელიც ორი თვეა უკვე გარდაცვლილია. გამოვყლებდით ქალო. მართლა? ხო! აი ეგეთი ადამიანების გამო მერე მიჩნდება. მის მერე ვარ ძალიან, აი ძალიან შეშინებული მაგ მხრივ. აი როგორ ადამიანის სული უნდა თამაშობს. შოქში ჩავარდით ბიჭო, მე გადავრიცხე 50 ევრო. სიმართლე მეტი. მაგრამ იქ ხალხმა სოლიდური თანხა გადარიცხეს, კაცო. ზოგმა 1000 გადარიცხა, ზოგმა 2000, რა ვიცი, ამერიკიდან რიცხავდნენ, კანადიდან. თან ვაიმე ფუ რა მნიშვნელობაა კაცო მაგის თანას რას გაზაუბრდი იმ რაღაცას რასაც უგზავნი ფულს არ იხდი? ამოსადიყდით თქვენ, ამოსადიყდით. მართლა ამოსადიყდით. ნაკრომანო. ნაბუზრებები. დედა, დოდი, ნუ იძახი უზრდელურ სიტყვებს, თორე ამოგადღლიზავ მაგენას. არა, ეგეთ მოწყარე ხალხი რო აწყობენ ბავშვების რო მიზეზი აქვთ სულ ედებენ სურათის ბავშვი ან იგდებენ მე ზმაო ბერათში SMS მოდის აუ 20 ლარი ჩამერცხა ბავშვზე თან ინგლისური ამხელელის და სერია ამხელა მე ნახავდი და არ მიპასუხი და მე იგივეა რუსლან, შენ დედასაც შევეცი, შენ მამასაც შევეცი და დოდის დედაშენი ვატყნევინე შენს თვალწინ. მეძავის გაგდებულო. ძღნერი შვილო. დედაჩემი? რა სულელი ხარ დოდი? ვინ მეგინებ დედა ჩემი დედის მუტელი მუტყან მე. არ ბიჭო, რე დედა ჩემი დედის მოტელიო თან. შენ კი არა, აქ რუსლანს ვაგინებ, შენ ალა გაჩერდი, ერთ ჩაიგდენა, ბიჭო, გაჩერდი, სწორად მაინც შეიგინე, შევამტყობობ. ან შენ სწორად მაინც შეიგინე. ამოთარები ვინ აგინებ დედა ჩემი დედის მუტელი მუტყან. აი შენი თქო, შენი თქო, შევამტყობო, შენი დედის მუტელი მოვტყან თქო, ესე უთხრა. აა ჩემი ბიჭო, ჩემი ნიშნავს რომ ანუ შენ დედას აგინებ? შენი თქო, ესე უთხრა, შენი მაგას ნიშნავს. არა კომენტარები რომ ვინმე მაგინებს. გავიგე. ნახე დოდი სხვას თუ აგინებ, უნდა უთხრა შენი დედის. შენი, განა ჩემი, ანუ შენი. აი დედის. თქვი? აუ რა გამოქლიავებული ხარ 16 წელია საქართველოში ცხოვრობ და გინებას ვერ ისწავლე შენ ნაბოზარო ყველა მეორე იგინება მაგ ქვეყანაში შენ კიდე გინება რაფერ ვერ ისწავლე ბიჭო ნუ გადამრიე მართლა ფუი შენი რა მაცადე იგლევა რომ ეჭყუბები მაცადე გაჩერდი ერთ დოდი მიყურე შენი დედის თქვი გულო მე ილიავაზე ვიყავი. იჩუბე. არა, მაცადე, შენი დოდის შენი თუ სხვას აგინებ სხვას, ნახე სხვას. შენი დედის თქვი? შენი დედის. ო, შენი. ჩემი დედის კი არ უნდა თქვა. ჩემი დედის ნიშნავს შენს დედას აგინებ. ო, შენ სხვას თუ აგინებ შენი დედის. ვიცი უკან. მე თუ შენი. არა, ანუ ვინ მაგინებ დედა ჩემი, მე ვაგინებს თავის დედა ეგრევე. ო. დედის ყურები მუტყან მე. ვინ მაგინებს დედა ჩემი? დედის ყურები მუტყან მე. დედის ყურები რა არის? სად უპოვა დედას ყურები, ვინც ხამ მაპოვნინეთ მეც. ეგრევე. დედის ყურებიო. ეგ საკვერცხებია. ყურები გაქვს შენ. მას საკვერცხები. ავანტყოფში. ნიკა რაღაცა შენ სახი დასვენებული არის, ადრე ცოტა დაღლილი სახი ქონდა. ჩაიჯვი. ბუდარია და ბუდარიხა. ცოლ-ქმარი ზის და სახლის გარემონტება. ჩაიჯვი მეთქი. სპერმა ეხმარობს სახლზე? რა ხმარობს? სპერმა ან თესლი არ რამე რავი. თესლს მიგაწუწებ მაგ სახეზე და მერე ნახავ. მოდი თურქია, ჩაიჯვი. არაბი ვარ. არაბია კი, არაბია. არაბია შენ ხარ, გევნები ნოიზახის სიტყვა. არაბია ხარ, აბა რანაირად ხო შევამტყოფო, შენ ეროვნებაზე ეუბნებიან? არაბია. გრამატიკულად სწორი ეგრეა. ბოლოში ია არ მინდა. ბოლოში მინდა ე. გრამატიკულად შევამტყოფო, სწორია ეგრე, გაიგე, როგორც ჩემი და შენი, როცა ვიღაცა სხვას აგინებ და იძახი ჩემი. სოფია, მე მგონი მიდიოდი შენ და ისევ აქ ხარ შემორჩენ. რა გეწყინა ჩემგან კაცო? არა მაქვს ნდობა წერტილი მორჩა და გათავდა. ვინ გათავოს მა? შემეშვი კაცო. შენ თვითონ არ იცი ადგილსამყოფელი რაცაც ბროტიალო. ვინ დაგიჯერებს აქ? ნიკარა, რომელი ჩემი მეგობარი ხარ და ნაცნობიდან 1000 ხარო დაგიჯერა. ნუ ამიშლი ახლა ამ შუაღამეზე ნერვებს, კაცო. ძალიან მარტივად. დოდი. და მერაც მე ხშირად მე ვამბობ, ანუ კონკრეტულად, რომ შემეშვით, მე არ ვიღებ არანაირ მსგავს მარათონებში მონაწილეობას. თავი დამანებეთ, კაცო. ავად ხო არა ხართ, რომ ვამბობ, რომ არ ვიღებ მონაწილეობას თქო. ძალიან ბევრი ტიქტოკერმა დამშერე მეგობრებიდან. აგერ რა ტაში მკიდია, მეც მართლა არ გამომიჩნდა. აგერ რა ტრაკის დირკაში. გეგონე? წაქშალა და ჩემ ყლეს აქ. გაგვადო ის თავის ტრაკის სახეს. ეს ახალი ადგილი, არ ვიცი ეს ადგილი მე. რა ადგილი? და რამდენი საზენებელი გაქვს? ერთი, სადაც გტყნავდი ის. შენ და ბატონი ნიკუშკი არ აზინავთ? არა, ნიკის იქით ზინავს დივანზე. და ნიკას შეყვარებული რომ მოვა, სად ზინავთ? ნიკას შეყვარებული რომ მოვა, სად დაიძინებს დივანზე. ორივე? აბა რა იყო, ერთი ჭერში დაიძინებს და მეორე დივანზე. მე რა ხმა გესმის რამე თუ არა? ჯერ ერთი აქ როდესაც მის შეყვარებულთან ერთად არის, რა უნდა გააკეთონ? კი არ წყნაურობენ მე რო აქ ვარ. ეგ თქვენთან არის არაბებში მოსული. გვერდით ოთახში ტყნავთ ერთმანეთს, აჩვით. და ანუ შეიძლება შეყვარებულები ხო არიან? მერე რა რომ შეყვარებულები არიან პატივისცემა მთავარი. რატო სექსი პატივისცემა? მე პატივი არ უნდა მცენ? ანუ სექსი პატივისცემა არ არის? მათთვის კი. ანუ შენ როცა გინდა პატივისცემა, როცა გინდა არა? შიშა ხო არა შენ? ყვერი ბიჭო შენ ახარ, როგორ შეიძლება მე ამ ოთახში ვიწვე და ისინი იქ ტყნაურობდნენ. თქვენთან არაბებში ეგ დაშვებულია, იმიტომ რომ გამოქლიავებულები ხართ და ჩვენთან არ არის ჩემოკარგო ეგ მისაღები. ანუ ოთახი აქვს სალქე, მაინც არ ტყნაურობს? როგორ უნდა იტყნაუროს მე როცა აქ ვარ? შენ ოთახში შიშა ხო არა? იძიწე ნახუი, მერე რა არო, ჩემ ოთახში, ჩემ სახლში ვარ, კაცო. აა, შენ სახლში, აა. ავანტყოფი ხარ შენ შვილო. ანუ შენ შეყვარებული რა ყავს ახლა და ნიკიშკა შენთან არის სახლში და შენ ვერ ტყნაურობ შენ შეყვარებულთან? როგორ უნდა ვიტყნაურო ჩემ შეყვარებულთან, როდესაც ნიკას იგძინავს? რა პატივსანი ხარ? არ ვიცოდი ეგ რა პატივსანი ხარ. უფრო მიყვარხარ ჩემუგო. უფრო მიყვარხარ, უფრო ბიჭო, ეგეთი რაღაცა არასდროს არ გამიკეთებია და სხვამ რო გამიკეთოს, ხო გამოვჭერი ყელი. შენ მაგარი ხარ, შენ გენასვარე ქუში. არ ვიცოდი ესე რომ მაგარი კაცი ხარ. უფრო დიდი, ახლა უფრო დიდი თვალით გიყურებს მე ზმა, უფრო მაღალ დონეზე. ეგეთი, აქედან შენი თვალით შემოხედვა გამაკლი. აგისაწევი და კი, მაგრამ ეო! უფრო მაღალ დონეზე გიყურებს ახლა. ეს ვაჟკაცია, აი ეს.